მაგიდასთან. შვილის აღზრდა რთული საქმეა. უნდა დამშვიდდე, უნდა დამშვიდდე. სწორად აღზრდა წარმოუდგენლად რთული. ჯობს უჩვენო ვიდრე თქვა. ორი მეგობარი ოჯახის განსხვავებული დამოკიდებულება შვილებთან. მადლობა, მამა. ლოიალურობა თუ სიმკაცრე. ცოტა გრძელი მაისური არ გაქვს? ყოველ დღე 14 საათზე. ფრანგული სერიალი სასოწარკვეთილი მშობლები. პირველ არხზე. ერთხელ დიდი ხნის წინათ პატარა ყუთიდან ხმა გავიგეთ. ლაპარაკობს თბილისი. გავიდა დრო და ხმას გამოსახულებად შეემატა. მაშინ ტელევიზორიდან პირველად მოგვილოცეს ახალი წელი. მას შემდეგ სწორედ აქედან ვიგებდით ამბებს. ასე შეხვდა ნონას ჩვენი დედაქალაქი, რომელიც ჩვენში განსაკუთრებულ ემოციას იწვევდა. რამდენიმე წელიც და ყველაფერი ფერადი გახდა. დადგა ის ეტაპიც, როდესაც ეკრანზე იმ მომენტში მიმდინარე მოვლენების ნახვაც გახდა შესაძლებელი. ზოგჯერ უფუნქციოც ხდებოდა. თუმცა ის მაინც ინარჩუნებდა განსაკუთრებულ ადგილს ყველა სახლში. ასე მოვიდა 21 საუკუნეში და გახდა ისეთივე მრავალმხრივი, როგორც ამ ეპოქას შეეფერება. დღეს შემდეგი ნაბიჯის დროა და ისიც მზად არის ახალ ეტაპზე გადასასვლელად. გაგრძელება იქნება. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის.